საქალაქო სასამართლოში ლაზარე გრიგორიადისის პროცესი იწყება დღეს ბრალდებულმა დასკვნითი სიტყვა უნდა თქვას. პარალელურად სასამართლოსთან მისი გათავისუფლების მოთხოვნით აქცია მიმდინარეობს. მარიამ ქართველიშვილი გვერდდება პირდაპირ ეთერში. როგორც თქვენც აღნიშნეთ, წინასწარ იყო დაანონსებული იმის შესახებ, რომ ლაზარე გრიგორიადისის ბრალდების საქმის ბოლო სასამართლო პროცესის პარალელურად თბილისის საქალაქო სასამართლოს ეზოში ჩატარდებოდა, გაიმართებოდა აქცია, სადაც არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები, ასევე პოლიტიკური პარტიების ლიდერები და მათი მხარდამჭერები შეიკრიბებოდნენ და ლაზარე გრიგორიადის მხარდაჭერას გამოუცხადებდნენ, თუმცა მაყურებელი კადრშიც ხედავს, რომ ამ დროისთვის საქალაქო სასამართლოში სამართალდამცველები არიან ეზოში მობილიზებულები. აქცია ამ დროისთვის არ მიმდინარეობს. რაც შეეხება სამართლებრივ პროცესს, გეტყვით, რომ ლაზარე გრიგორიადისის ბრალდების საქმის ბოლო პროცესი იწყება. ახლა ტექნიკური დეტალები ზუსტდება, რის შემდეგაც, როგორც მის ლაზარე გრიგორიადისის უფლებადამცველმა თქვა, ბრალდებული დაესწრება ფიზიკურად დღევანდელ სასამართლო პროცესს და ის საკუთარ პოზიციას დააფიქსირებს. ასევე გეტყვით, რომ ლაზარე გრიგორიადის სახელმწიფო ბრალდება ედავება ორ ეპიზოდს. ეს არის 9 მარტის ეპიზოდი, როდესაც სახელმწიფო ბრალდების მტკიცებით მან სამართალდამცველებს განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის თანამშრომლების მისამართით ისროლა ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილი და ასევე 7 მარტის ეპიზოდი, როდესაც ლაზარე გრიგორიადისმა ბრალდების მტკიცებულებების თანახმად სახელმწიფოს კუთვნილ ავტომობილს ესროლა ასევე ეგრეთ წოდებული მოლოტოვის კოქტეილი და რის საფუძველზეც 39,000 ლარამდე ზარალი მიადგა შინაგან საქმეთა სამინისტროს. რაც შეეხება დაცვის პოზიციას, გეტყვით, რომ გრიგორიადისის უფლებადამცველები ამბობენ, რომ საქმეში მტკიცებულება არ არის სახელმწიფო ბრალდება. პროკურორი კი ამბობს, რომ არა მხოლოდ პირდაპირ მტკიცებულებები, არამედ ასევე ექსპერტიზის დასკვნები მიუთითებს იმაზე, რომ სწორედ ლაზარე გრიგორიადისი არის ის ადამიანი, რომელმაც მოლოტოვის კოქტეილი ისროლა სამართალდამცველების მისამართით. როგორც უკვე გითხარით, დღეს დასკვნითი სიტყვა უნდა თქვას თავად ბრალდებულმა, რის შემდეგაც სავარაუდოდ მოსამართლე გავა უკვე სათათბირო ოთახში და ამის შემდეგ გაირკვევა, გავიგებთ თუ არა საბოლოო განაჩენს ლაზარე გრიგორიადისის ბრალდების საქმესთან დაკავშირებით. რაც შეეხება აქციას, უკვე გითხარით, რომ აქცია წინასწარ იყო დაანონსებული იყო ლაზარე გრიგორიადისის მხარდამჭერების შეკრება საქალაქო სასამართლოს ეზოში, თუმცა ამ დროისთვის შეგვიძლიათ ამათ ვთქვათ, რომ ადგილზე მხოლოდ სამართალდამცველები არიან მობილიზებულები, უსაფრთხოებას უზრუნველყოფენ. ეს მარიამ ქართველიშვილი იყო.